Recording in progress. გამარჯობათ, სულთად ერთი წუთი დაველოდოთ, შემოგვიერთდებიან დამსწრეები და შემდგომ დავიწყოთ დღევანდელი ვებინარი. ერთხელ გამარჯობათ, პირველ რიგში დიდი მადლობა გამოხატეთ დაობა, რომ დაესწროთ დღევანდელ ვებინარს. მე ვარ ლევან მეტრეველი, ინტეგრალ ჯგუფის დირექტორის მოადგილე და დღევანდელ ვებინარს მე წარუდგები. მოკლედ გეტყვით დღევანდელ დღის გეგმას. დაახლოებით 25 წუთის გაგრძელდება პირველი ნაწილი პრეზენტაციის და შემდგომში გვექნება კითხვა-პასუხი, ასევე გააქტიურებული არის ჩატი და შეგიძლიათ ვებინარის მსვლელობის დროს თქვენი სასურველი კითხვები ან რაღაც საკითხები მოიწეროთ პირდაპირ ჩატში და შემდგომ უკვე ვებინარის ბოლოს გავცემ პასუხი და ერთად ვიმსჯელოთ დღევანდელ მთავარ საკითხზე. მთავარი საკითხი კი არის ვიდეო სამთო სისტემებში ახალი ტექნოლოგია, რომელსაც უწოდებთ ღამის ხედვის ახალ სტანდარტს ფერადი ხედვა დაბალი განათების პირობებში ან ღამით. ეს ერთ-ერთი პირველი სემინარია, რომელიც ჩვენ დავგეგმეთ ინტერკომ ჯგუფმა. საომავლოდ გეგმავთ, რომ უფრო რეგულარულად იყოს აღნიშნული სემინარები, გაგაცნოთ თანამედროვე ტექნოლოგიები, ახალი პროდუქტები და იმ ჩვენი მიმართულებებიდან, რომელიც ძირითადად არის სამი მიმართულება, ეს არის ენერგოუზრუნველყოფა, რომელიც მოიცავს უწყვეტი წყაროებს, აკუმულატორებს და მზის ენერგიას. აქვე დავაანონსებ, რომ ორი კვირის შემდგომ 13 რიცხვში, 13 ნოემბერს, ზუსტად იგივე დროს 16 საათზე გვექნება მზის ენერგიის მიმართულებით. უფრო ზუსტად კიდე კი off-grid სისტემებს შევეხებით. მგონია, რომ საინტერესო საკითხი არის და პოპულარული არის დღეს საქართველოში მზის ენერგია და ინტერესიც იქნება. ასევე კორპორატიული Wi-Fi-ის მიმართულებით აქ საკითხები უფრო ფართი არის, როგორც კორპორატიული Wi-Fi, ასევე პასიური და აქტიური LAN ქსელები, ოპტიკური ქსელი, NAS სერვერები, IP ტელეფონია და სხვა მრავალი. უსაფრთხოების სისტემებს რაც შეეხება, სახანძრო უსაფრთხოება, შენობებში დაშვების სისტემები და რა თქმა უნდა ვიდეო სამთო სისტემა და სწორედ დღეს ვიწყებთ ვიდეო სამთო სისტემის ერთ-ერთი საკითხის განხილვას. სანამ უშუალოდ საკითხზე გადავალთ, მოდით პატარა ისტორია, საიდან იწყება ვიდეო სამთო სისტემის ზოგადად განვითარება. პირველად კომერციული სახით ვიდეო სამთო სისტემა დაინერგა ამერიკის შეერთებულ შტატებში 1959 წელს და ძირითადი დამკვეთები იყვნენ ბანკები, რომელთაც ფინანსური რესურსებიც გააჩნდათ, რომ ახალი ტექნოლოგიები დაენერგათ და ასევე იყო საჭიროება, რომ კონტროლი ყოფილიყო კრიმინალური შემთხვევების. უფრო ადრე საწყისი ეტაპი და უფრო ესეთი მარტივი სისტემა იყო საბჭოთა კავშირში კრემლის ტერიტორიის მონიტორინგს აწარმოებდნენ 1927 წელს. 1952 წელს კომპანია Siemens-მა გერმანიაში გააკეთა რაკეტების გამშვები პოლიგონის ვიდეო მონიტორინგი, რომელსაც ახორციელებდნენ დაშორებულად. 50-ან 60-ან წლებში უკვე ფართედ იწყება ვიდეო სამთო სისტემის დანერგვა, ძირითადად სამთავრობო სტრუქტურებში, კომერციულ ობიექტებში და ასევე საჯარო სივრცეებში. 70-იანი წლებიდან ვიდეო სამთო სისტემებს ემატება მნიშვნელოვანი ფუნქციონალი, უკვე ხდება ვიდეო გამოსახულების ჩაწერა და სპეციალურ მაგნიტოფირებზე ხდება ინფორმაციის განთავსება. მანამდე სისტემა მუშაობდა მხოლოდ live რეჟიმში მონიტორინგისთვის. 90-იანი წლებიდან უკვე ციფრული DVR სისტემები შემოდის და ინფორმაცია ინახება არა მაგნიტურ ფირებზე, არამედ უკვე მყარდისკებზე და გვაძლევს საშუალებას უფრო კომპაქტურად მოხდეს ინფორმაციის განთავსება. 2000-იანი წლებიდან, როგორც სხვა ბევრ სფეროში, ვიდეო სამთო სისტემებში შემოდის IP ტექნოლოგიები, იქნება IP კამერები და ასევე ქსელური ვიდეო ჩამწერები, რასაც NVR-ებს უწოდებთ.
დღევანდელი ტენდენცია ძირითადად არის გამოსახულების გაუმჯობესება, ანუ კომპანიები ზრუნავენ, რომ გააუმჯობესონ ხარისხი, იყოს მაღალი რეზოლუციის და გარჩევადობის ვიდეო გადაღება და ასევე ჭკვიანი ვიდეო თვალთვალი. ამ ჭკვიან ვიდეო თვალთვალზე ჩვენ გვექნება პერიოდულად უფრო კონკრეტული საკითხების ნახილვა. და სრულიად ბუნებრივი არის, რომ და გამოსახულების ხარისხის გაუმჯობესებას და ჭკვიან ვიდეო თვალთვალს მონიტორინგს საკმაოდ დიდ ყურადღებას უთმობს კომპანია Univiu, რომელიც დაარსდა 2005 წელს. და აღსანიშნავია, რომ Univiu იყო პირველი ჩინური კომპანია, რომელმაც აწარმოა IP კამერები, ანუ ჩინურ კომპანიებს შორის იყო პირველი. მუდმივად ამ წლების განმავლობაში Univiu არის top 10 წარმოებელ კომპანიებს შორის მსოფლიოს მასშტაბით, 200 ქვეყანაშია წარმოდგენილი. 20,000-ზე მეტი პარტნიორი ყავს მსოფლიოს მასშტაბით. ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს პროდუქტების განვითარებას. ამისათვის შექმნილი აქვს 6 ცენტრი, სადაც თანამშრომლების, ანუ ჯამურად კომპანიის თანამშრომლების 50% სწორედ პროდუქტების შესწავლის და განვითარების ცენტრებში არის დასაქმებული. და კომპანია ფლობს 4,700-ზე მეტ პატენტს. ზოგადად, როდესაც ვეხებით ვიდეო გადაღებას ან ფოტო გადაღებას, მნიშვნელოვანი არის ალბათ ყველა არის ერთი მთავარი გამოწვევა, ეს არის განათება, ანუ სინათლე, რაც უფრო კარგი არის სინათლე და მაღალი ინტენსივობით, კადრი, გამოსახულება გამოდის კარგი. ვიდეო სამწყრობო სისტემებში ეს საკითხი კიდევ უფრო მწვავედ დგას, რადგან ღამით და დაბალი განათების პირობებში მნიშვნელოვანი არის ხარისხიანი ვიდეო გადაღება, რომ კრიმინალის შემთხვევები იქნება და სხვადასხვა ინციდენტები განსაკუთრებით ღამით უფრო არის მომატებული. ამიტომ დიდი ყურადღება მიაქციეს თავიდანვე კომპანიებმა, რომლებიც აწარმოებდნენ ვიდეო სამწყრობო სისტემებს და ერთ-ერთი პირველი ტექნოლოგია ამ მიმართულებით, რაც იყო შემოგთავაზეს ультра ინფრაწითელი ტექნოლოგიაზე დაფუძნებული ვიდეო მონიტორინგი. რას მოიცავს ეს ტექნოლოგია? ხო, როგორც მოგეხსენებათ, ნებისმიერი სხეული ასხივებს ინფრაწითელ გამოსხივებას. ამ რაც უფრო მაღალი არის სხეულის ტემპერატურა, ეს გამოსხივებული ინფრაწითელი ენერგია არის უფრო მეტი. თუმცა ეს არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, ის რომ მნიშვნელოვნად კაფეო გამოსახულება მიიღოს ციფრულმა სენსორებმა, ამიტომ წარმოებმა გადაწყვიტეს, რომ ვიდეო კამერებში განეთავსებიათ სპეციალური ინფრაწითელი LED ნათურები, რომელიც პირიქით გაასხივებს ენერგიას და უკვე ობიექტიდან დაბრუნებულ ანარეკს მოახდენენ ჩაწერას სენსორულ ეკრანზე და სენსორულ სენსორზე. თანამედროვე ციფრული სენსორები შეუძლიათ აღიქვან ინფრაწითელი გამოსხივება, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ როდესაც კამერა მუშაობს ინფრაწითელ რეჟიმში, ამ დროს გამოსახულება გვაქვს შავ-თეთრი. შავ-თეთრი გამოსახულების დროს დაკარგული არის ფერები, თავისთავად და დეტალების გარჩევადობა შედარებით უფრო რთული არის. გარდა ამისა, რადგან ინფრაწითელი ნათურები არის კამერებში ინტეგრირებული, კონცენტრაცია თვითონ სინათლის ინფრაწითელი სინათლის კონცენტრაცია არის უფრო კადრის ცენტრში და ნაპირები მეტნაკლებად უფრო მუქი გამოდის. ამიტომ, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად, ვიდეო სამწყრობო სისტემების განვითარებასთან, პოპულარობასთან ერთად, დადგა საკითხი და ასევე გაჩნდა ამბიციაც, რომ იქნებ ფერადი გამოსახულება უზრუნველყოთ დაბალი განათების პირობებში, ან თუნდაც ღამით. კომპანიებმა დაიწყეს მუშაობა, მათ შორის Univiu-მაც დაიწყო ამ საკითხის განვითარება და შეიქმნა რამდენიმე თაობა აღნიშნული ტექნოლოგიის, რომელსაც უწოდებთ ღამით ფერადი ხედვის გამოსახულება. როგორც მოგახსენებთ, პირველი თაობა ის იყო ინფრაწითელ გამოსხივებაზე დაფუძნებული, რომელიც გვაძლევდა შავ-თეთრ გამოსახულებას. შემდგომ იყო მეორე თაობა, უკვე Starlight სერიას უწოდებთ ამ პროდუქტებს, რომელსაც Univiu აწარმოებდა. და ტექნოლოგიურად განვითარებამ ასევე მოგცა საშუალება, რომ შეცვლილიყო სენსორი, ანუ უფრო მაღალ ტექნოლოგიური და შედარებით უფრო ძვირადღირებული ტექნოლოგიით დამზადებული სენსორი განთავსდა ვიდეო კამერებში, ეს არის ეგრეთ წოდებული BSI სენსორი. მანამდე თუ ვიყენებდით FSI სენსორს, უკვე Starlight სერიებში გამოჩნდა BSI სენსორი და ასევე რაც მთავარი არის, კიდევ ერთი კომპონენტი, ეს იყო უფრო ფართო გახსნილი დიაფრაგმის ინტეგრირება ვიდეო კამერებში,
რაც დამატებით საშუალებას იძლეოდა უფრო მაღალი ინტენსივობით განათება შესულიყო სენსორამდე. შემდგომ მესამე თაობას უკვე Light Hunter სერია, სადაც სენსორზე ცვლილებები არ მომხდარა, თუმცა მოხდა დიაფრაგმის უფრო ფართო დიაფრაგმის ინტეგრირება და ამან კიდევ დამატებით გააუმჯობესა გამოსახულების ხარისხი. და მეოთხე თაობა, რომელსაც Color Hunter სერია ეწოდება, აქ ცვლილება გვაქვს როგორც სენსორის მიმართულებით, მოხდა სენსორის ზომის ცვლილება და შესაბამისად სენსორი უფრო მზნობიარე გახდა დაბალი განათების პირობებში და ასევე დიაფრაგმის გაუმჯობესება, უკვე გვაქვს დიაფრაგმა 1-დან 0, რაც კიდევ დამატებით სინათლის უზრუნველყოფას ახდენდა. და ასევე Color Hunter სერიებში გამოჩნდა უკვე არა ინფრაწითელ განათებაზე დაფუძნებული LED ნათურები, არამედ ჩვეულებრივი თეთრი ნათების LED ნათურები, ანუ საჭიროების შემთხვევაში უკვე შესაძლებელი იყო ამ LED ნათურების ან ავტომატურ რეჟიმში ჩართვა, ან ხელით ჩართვა, ან ჭკვიან ფუნქციებზე მიერთება, მაგალითად, მხოლოდ ეს LED ნათურები ანთებული იყო მოძრაობის მოძრავი ობიექტის დაფიქსირების შემთხვევაში. ანუ ფაქტობრივად სამი მიმართულებით მოხდა გაუმჯობესება, ერთი სენსორი, როგორც აღნიშნეთ, დიაფრაგმა და დამატებით გამოჩნდა უკვე თეთრი ნათების LED ნათურები. მიუხედავად ესეთმა ტექნოლოგიურმა განვითარებამ, მაინც საბოლოო ჯამში დატოვა გამოწვევები, ეს იყო პირველ რიგში დაბალი განათებულობა, ფერების დამახინჯება, მაღალი ხმაური, რაც სენსორის გზნობიარობის გაზრდასთან ერთად იწვევდა იმ სხვა ინფორმაციის მიღება სენსორის მიერ, რაც არ იყო სასურველი, ამიტომ გამოსახულების დამახინჯება ხდებოდა. მოძრაობის დაბრინდვა, მოგეხსენებათ, რომ ღამით გადაღების დროს, როდესაც განათება არის შედარებით დაბალი, კამერის შემთხვევაში ეს ეხება როგორც ვიდეო სამთო სისტემას, ასევე პროფესიონალურ ვიდეო გადაღებას, ხდება ჩამკეტის სიჩქარის შემცირება და შესაბამისად მოძრავი გამოსახულება უფრო დაბინდული გამოდის. ჩვენ ვახსენეთ, რომ LED ნათურების ინტეგრაცია მოხდა მეოთხე თაობის კამერებში, მაგრამ ეს ერთის მხრივ რომ კარგია, რომ დამატებით სინათლის წყაროს ქმნიდა LED ნათურები, ასევე ქმნიდნენ ანარეკლებს და ესიც იყო ერთ-ერთი გამოწვევა. და სურათის დაჭრილობა მიუხედავად ამ ტექნოლოგიებისა იყო ადგილები, სადაც გამოსახულების გარჩევადობა იყო დაბალი და იქნებოდა ეგრეთ წოდებული ჩრდილები. ფაქტობრივად ტექნოლოგიური, ანუ აპარატურული შესაძლებლობა, რაც ვახსენეთ, ეს იყო სენსორი, დიაფრაგმა, განათება და ასე შემდგომ, ფაქტობრივად ამ ეტაპისთვის იყო რაღაც პიკზე თითქოს მიღწეული, რა თქმა უნდა, შესაძლებელია თუ არა უფრო უკეთესი სენსორის განთავსება, რა თქმა უნდა, კი და უფრო უკეთესი ობიექტივის, მაგრამ ეს გამოიწვევდა მნიშვნელოვნად ვიდეო სამონტაჟო კამერების ფასის ზრდას და ფაქტობრივად მიუახლოვდებოდა პროფესიონალური ფოტო და ვიდეო აპარატურის ღირებულებას, რაც თქმა უნდა მის ხელმისაწვდომობას მნიშვნელოვნად შეამცირებდა. ანუ რა იყო მაშინ, ანუ როგორ მოვახდინოთ გარღვევა ამ შემთხვევაში, რომ ერთის მხრივ არ გავზარდოთ ფასი ტექნოლოგიის და მეორეს რომ გავაუმჯობესოთ ხარისხი. უნიბიუმ უკვე ამ საკითხის მსჯელობის დროს წარმოადგინა მეხუთე თაობა, შეიძლება ითქვას ღამის ხედვის მეხუთე თაობა, რომელსაც ეწოდება YISP ტექნოლოგია. და აღსანიშნავია, რომ უნივიუს მიერ წარმოდგენილი ეს ტექნოლოგია ვიდეო სამეთვალყურეო ინდუსტრიაში არის პირველი და ფაქტობრივად ექსკლუზიურადაც შეიძლება ამ ეტაპისთვის ჩაითვალოს. რას მოიცავს და რა ვის ხარჯზე შეძლო მეხუთე თაობის ტექნოლოგიაში უნივიუმ გაუმჯობესება გამოსახულების. აქ უკვე კომპანიამ ყურადღება გაამახვილა რა აპარატურულ შესაძლებლობებზე, ყურადღება გაამახვილა უკვე პროგრამულ შესაძლებლობებზე და სრულიად ბუნებრივად უკვე საქმეში ჩაერთეს ხელოვნური ინტელექტი. მილიარდობით სურათის შესწავლა მოხდა უნივიუმის მიერ შემუშავებული სპეციალური ხელოვნური ინტელექტის პროგრამის მიერ, სოფლიოს მასშტაბით გადაღებული მილიარდობით სურათი და ჯამში შემუშავდა 200-მდე სცენარი, რომელიც ფაქტობრივად მოიცავდა ყველა იმ ასპექტს, რომელიც შეიძლება რეალობაში მოხდეს ფოტო და ვიდეო გადაღების დროს. რა თქმა უნდა, ძირითადი ყურადღება ამ 200 სცენარიდან გამახვილებული იყო ღამით ან დაბალი განათების პირობებში გადაღებასთან დაკავშირებით. თვითონ სისტემა მუშაობს შემდეგნაირად.
თითეული კადრი, გადაღებული თითეული კადრი გადის დამუშავების 9 საფეხურიან ეტაპს. ეს არის მაგალითად გამოსახულების შეგროვება, ხო, რაც მოიცავს გამოსახულების შეგროვება. პირველ რიგში ხდება სენსორიდან ინფორმაციის მიღება გამოსახულების ყოველგვარი კორექციის გარეშე. ეგრეთ წოდებული ფოტოგრაფიაში გავრცელებული ტერმინი RAW ფორმატის ინფორმაციის შეგროვება, სადაც გვაქვს პირველადი ინფორმაცია. მეორე ეტაპზე ხდება ჭრილების გაღიავება, მესამედი გამოსახულების გაფერადება, ანუ ფაქტობრივად შავ-თეთრი გამოსახულებიდან იქნება ფერადი გამოსახულების ელემენტები. შემდგომ არის უკვე თეთრი ფერის ავტომატური რეჟიმი, ბალანსირება თითოეულ კადრზე და აქ მოიცავს ის, რომ არა მთლიანი კადრის გაღიავება მოხდეს ამ თეთრი ფერის მომატება, არამედ ხელოვნური ინტელექტი სწავლობს თითოეულ დეტალს კადრისას და შესაბამისად იმ უბნების გაღიავება, რომელიც ჩამოქებულია, უფრო მეტად ხდება და ღია უბნების ნაკლებად, რომ არ დაიკარგოს ინფორმაცია. მეექვსე ეტაპი ეს არის პირვანდელი ფერების აღდგენა, ფაქტობრივად უკვე ბუნებრივი ფერები ბრუნდება კადრში. მუქი ფერების შემცირება კიდეებზე თუ კიდევ რამე არის დარჩენილი. მერვე ეტაპი არის დეტალების გამოკვეთა და მეცხრე ეტაპი უკვე პიქსელურ დონეზე, თითეული პიქსელის დონეზე ინფორმაციის დამუშავება და საბოლოო სახის მიცემა. აი 9 ეტაპიან საფეხურიან ეტაპს გადის ამ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტის დახმარებით თითეული კადრი და ვიღებ საკმაოდ მაღალ გამოსახულებას. პატარა ვიდეო რგოლი ვნახოთ ზუსტად აი ამ 9 საფეხურს შეეხება და შემდგომ ვგრძელოთ უკვე დეტალურად საუბარი. ეს არის ერთი გადაღებული ღამის თვის ნახევარზე კადრი, რომელშიც ზუსტად ეს 9 ეტაპი არის მოცემული. აი სწორედ ის მესამე ეტაპი, სადაც ფერებიც გამოკვეთა ხდება, ავტომატური ბალანსი. აი უკვე ფერები მკაფიოდ ხდება, ფერების აღმოჩენა. აი ეს მეცხრე ეტაპი, სადაც უკვე ფაქტობრივად ვიღებ საბოლოო ჯამში ესეთ ფერად გამოსახულებას სრულიად ფაქტობრივად ღამის პირობებში. გარანტავარი აქ მნიშვნელოვანი ორი ძირითადი ფაქტორი არის ამ ტექნოლოგია შეიძლება 9 ეტაპს კი გადის დამუშავების, მაგრამ ჯამში რო შევაჯამოთ, ეს არის ორი ძირითადი ესეთი ეტაპი. ერთი ეს არის, რომ ფერების კორექცია, ანუ ბუნებრივი ფერები რაც რეალობაში კარგი განათების პირობებში გვექნებოდა და მეორე ეს არის ეგრეთ წოდებული ხმაური შემცირება, ანუ იმის გამო, რომ სენსორი უფრო გრძნობიარი არის, სხვადასხვა დამატებითი ხელშეშლები, ზუსტად ხელოვნური ინტელექტი აი ამის დამუშავებაში არის ძალიან კარგი და იდეალური. ჩნდება ესეთი საკითხი, რომ რამდენად მაგალითად გვინდა თუ არა მაინც ესეთი ფერადი გამოსახულება ღამით, ხო? თავიდროზე გქონდა ვახსენეთ შავ-თეთრი გამოსახულება პირველ ეტაპზე და იქნებ არ არის საჭირო, რომ ამდენი შრომა ჩაიდოს ამ ყველაფერში და უფრო შედარებით უფრო ძვირადღირებული კამერებიც დამზადდეს, ხო? აი მაგალითად სულ სლაიდზე წარმოდგენილი ფოტო, ეს არის შავ-თეთრი ფოტო, სადაც ახალგაზრდა ადამიანი არის ოთახში და ერთი შეხედვით ამ პიროვნებას აწვია ერთი ტონალობის მაისური, შეიძლება უჭუჭა თმები, ხო, ერთი აღწერით შეიძლება ესე დავახასიათოთ, ხო? სინამდვილეში აი ეს მეორე ფოტო უკვე ახალი ტექნოლოგიით გადაღებული, WIS ტექნოლოგიით გადაღებული ფოტო, ვიდეო კამერით გადაღებული ფოტოზე ჩანს, რომ საკმაოდ განსხვავებული სურათი, ვიდრე შავ-თეთრ გამოსახულებაში. სინამდვილეში თმები არა უჭუჭა, არამედ არის ფერადი ქუდი ახურავს და ადამიანს აწვია მოწ ესეთი ჭრელი მაისური, ხო? რატო გჭირდება ფერადი გამოსახულება? თავიდან ვახსენე, რომ დღევანდელი ტენდენცია ასევე მოიცავს ჭკვიან ვიდეო თვალთვალს. და ზუსტად ერთ-ერთი საკითხი ამ ჭკვიან ვიდეო თვალთვალში არის დეტალების მითითება, მაგალითად ობიექტის ძებნისთვის, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მივუთითოთ ადამიანის ფერი, რა ტრანსაცმლის ფერიაცია, თუნდაც მივუთითოთ ქუდი, რა ფერის ქუდი ახურავს და სისტემა ავტომატურად მოძებნის ყველა იმ ვიდეო კამერის ჩანაწერს, სადაც შეიძლება მსგავსი ობიექტი იყოს წარმოდგენილი.
ასევე მაგალითად ავტომობილის შემთხვევაში შეგვიძლია ფერით მოვძებნოთ ავტომობილი და ასე შემდგომ. ამიტომ განსაკუთრებით ჭკვიან ვიდეო თვალთვაში ეს ფერადი გამოსახულება არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ისედაც, რა თქმა უნდა, ობიექტის იდენტიფიკაციისთვის არის მნიშვნელოვანი ფერები და დამატებით ფერები გვაძლევს ძალიან დიდ ინფორმაციას და სწრაფად შეიძლება მოხდეს ნებისმიერი რაღაც ინციდენტის პრევენცია, თუნდაც პრევენცია, თუნდაც შემდგომი აღმოჩენა ძალიან სწრაფად, ვიდრე შავ-თეთრი გამოსახულების შემთხვევაში. ამიტომ ფერად გამოსახულებას კიდევ უფრო მეტი დატვირთვა ექნება, რაც უფრო ჭკვიანი ფუნქციების ინტეგრაცია მოხდება ვიდეო სამეთვალყურო სისტემებში. ვახსენეთ, რომ მეოთხე თაობის აპარატული განვითარების საკმაოდ მაღალი დონე, ხო? ეს იყო პირველ რიგში დიაფრაგმა, სადაც ხდებოდით დიაფრაგმას F-ში შეფარდებული 1-დან 0-თან, რაც ჯამში გვაძლევდა 4-ჯერ მეტ სინათლის ინტენსივობას, ვიდრე მანამდე გავრცელებული, აი, ყველაზე მეტად გავრცელებული F-ი შეფარდებული 2-დან 0 კამერებში. და ასევე სენსორი, რომელიც არის შეფარდებული 1.8 ინჩიანი სენსორი, რომელიც 180%-ით უფრო მეტი სინათლის მგზნობი არის, ვიდრე გავრცელებული 1 შეფარდებული 2.8 სენსორის შემთხვევებში. და სწორედ ამ უნივერს მოახერხა, რომ აი ამ აპარატული შესაძლებლობას დაუმატა პროგრამული შესაძლებლობა, რომელიც არის ხელოვნური ინტელექტით დაფუძნებული WIASP ტექნოლოგია და ჯამში წარმოადგინა სრულიად ახალი თაობის ვიდეო კამერები, სამეთვალყურეო კამერები, რომელსაც ეწოდება OLView სერია. BOOS თქვარი ეს არის სტილის მასავით შეიძლება ვთქვათ ამ ლოგოტიპად ამ სერიისთვის და ბუნებრივი არის, რომ BOOS-თან ასოცირდება ღამით ყველაზე კარგ ხედვასთან. სერიაში წარმოდგენილი არის როგორც dome ტიპის კამერები, ასევე bullet ტიპის კამერები და ასევე Torrent ტიპის კამერები და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მომავალი რამდენიმე წლის განმავლობაში აღნიშნული სერია და აღნიშნული ტექნოლოგია იქნება ვიდეო სამეთვალყურეო სისტემის ერთ-ერთი მთავარი და ძირითადი პროდუქტი. და ფაქტობრივად ყველა სერიაში თვითონ კომპანია გადადის აღნიშნული ტექნოლოგიის ინტეგრაციაზე და ყოველი ახალი გამოშვებული კამერა უკვე ინტეგრირებული იქნება ეს ტექნოლოგია. გარდა გამოსახულების გაუმჯობესებისა, გაუმჯობესდა ასევე თვითონ მოწყობილობის სხვადასხვა დეტალები. მაგალითად, bullet ტიპის კამერა სრულად არის უკვე მეტალის კორპუსით წარმოდგენილი. წინა ხუთი მანამდე თუ ხდებოდა იყო პლასტიკი, ამ შემთხვევაში უკვე შეიცვალა და არის გრაფენის წინა ხუთი, რაც უზრუნველყოფს 50%-ით მეტ თბოგამტარობას და ასევე ბევრად უფრო მდგრადი არის პლასტიკთან შედარებით ინფრაწითელი თუ ультраისფერი გამოსხივების მიმართ, ამიტომ მისი კამერის ექსპლუატაციის ვადებით ამის მინიმუმ ამის ხარჯზეც გაზრდილი არის. კამერა არის IP67 რეიტინგი, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ რთულ გარემო პირობებში გამოვიყენოთ აღნიშნული კამერა. როგორც ვთქვით, მას აქვს დიაფრაგმა 1.0 და ასევე სენსორი 1.8. ეს უნდა ვიცოდეთ, რომ შეიძლება კამერებში ორივე პარამეტრი იყოს წარმოდგენილი, ან ერთ-ერთი მაინც, მინიმუმ ერთ-ერთი მაინც გააჩნია კამერის სერიას და კლასს. და ასევე ჩაშენებული მიკროფონები გვხდება ვიდეო კამერებში და SD-ბარათის სლოტებიც არის წარმოდგენილი და როგორც აღვნიშნეთ, ისევე როგორც მეოთხე თაობა ეს კამერებში, უკვე მეხუთე თაობის, ანუ WIASP ტექნოლოგიით ამზადებული და OLView სერიის კამერებშიც გვხდება LED ნათურები, რომელიც საჭიროების შემთხვევაში თუ განათება იქნება მინიმალურ განათებაზე დაბალი და ვიდეო კამერამ გადაწყვიტა, რომ ფერადად ხედვა უფრო გართულებული არის, ჩართოს LED განათება, მაგრამ უფრო ძირითად შემთხვევაში LED ნათურების ჩართვა ხდება უფრო ჭკვიანი სისტემით მეთოდით, მაგალითად მოძრაობის დროს. თუ დააფიქსირა ობიექტი, მაშინ კიდე დამატებით შეიძლება გაანათოს და ეს ერთგვარი გარდა იმისა, რომ გამოსახულების ხარისხის გაუმჯობესებას უზრუნველყოფს, კიდევ აქვს დამატებითი ფუნქცია, ეს არის ფსიქოლოგიური ფუნქცია, როდესაც ადამიანი ხედავს, რომ ვიდეო კამერა ჩართული არის, მაგრამ დროს კრიმინალური შემთხვევაში მის უფრო ნაკლებად არის მოსალოდნელი. ეს არის ტექნოლოგიური განვითარება ამ ახალი სერიის კამერებში, რაც ვთქვით, და გარდა აპარატული და გამოსახულების გაუმჯობესებისა, ასევე გაუმჯობესებული და ინტეგრირებული არის ამ
სერიის კამერებში უკვე მოძრაობის ახალი ტექნოლოგია, ultra motion detection-ი, ესე ეწოდება ამ ტექნოლოგიას და ძირითადი აქცენტი გაკეთებული არის ადამიანის და ავტომობილის სილუეტის დადგენაზე და ამოცნობაზე. კამერა ამ სერიის კამერები უზრუნველყოფენ 90% სიზუსტით, დაახლოებით 20 მეტრის რადიუსში მოძრავი ობიექტის ეცქება ავტომობილი თუ კამერა მის იდენტიფიკაციას, ანუ გარჩევადობას, რომ ეს ადამიანი არის თუ კამერა და რაში გვეხმარება ეს ტექნოლოგია, ხო? ერთი მხრივ ჩვენ გვიმცირდება ყალბის შეცდომა დანაშები, ესე ვთქვათ, ანუ ჩვენ შეგვიძლია მოვახდინოთ ისე კონფიგურაცია ჩამწერის, რომ მხოლოდ მოძრავ ობიექტებზე მოგვივიდეს შეტყობინება, ანუ გამაფრთხილებელი შეტყობინება. და ამ შემთხვევაში მხოლოდ ავტომობილზე ან ამ ადამიანზე შეგვიძლია მიუთითოთ და მაშინ გამოგვიგზავნოს სისტემამ შეტყობინება, ეს დაგვეხმარება, რომ ნაკლები გქონდეს სხვადასხვა მოძრავი ობიექტების სრულგანგაშები, მაგალითად ცხოველები ან ჩრდილი ან სხვადასხვა ესეთი ობიექტები. გარდა ამისა, ჩვენ შეგვიძლია ვიდეო მონიტორ ჩაწერა მაგალითად განვახორციელოთ მხოლოდ მოძრავი ობის შემთხვევაში და ეს დაგვეხმარება მყარი დისკების მოცულობის შემცირებაში და ასევე ქსელში ვიდეო ტრაფიკის, უფრო ნაკლები ვიდეო ტრაფიკი იქნება ქსელში და ამის სხვადასხვა რესურსების დაზოგვას გამოიწვევს. როგორც მოგახსენეთ, Unium იყო პირველი კომპანია, რომელმაც აღნიშნული ტექნოლოგია წარმოადგინა ვიდეო სამოთვალყურო სისტემების ბაზარზე და Intelcom ჯგუფი, როგორც Univius დისტრიბუტორი კომპანია 2017 წლიდან, რა თქმა უნდა, ეს პროდუქცია უკვე გვაქვს ადგილზე, რამდენიმე თვე არის ხელმისაწვდომი არის. შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდზე intelcom.net-ზე აღნიშნული პროდუქცია, ასევე ვებგვერდზე, ასევე ჩვენ შოურუმში, ჩვენ სათავო ოფისში ტერევერკოს 42 ნომერში, სადაც ფართოდ არის წარმოდგენილი როგორც Univius, ასევე სხვა ის პროდუქტები, რომელსაც კომპანია თავადობს მოხმარებით დაახლოებით 500-მდე პროდუქტი არის ჩვენ შოურუმში წარმოდგენილი. და ბოლოს მინდა გითხრათ, რომ ესეთი სემინარები, რა თქმა უნდა, გვეხმარება, რომ გაუზიაროთ ერთმანეთს ჩვენი მოსაზრებები, ჩვენი ინფორმაცია, თუმცა მაინც არის შეზღუდული შესაძლებლობა იმის მხრივ, რომ დროში უფრო პატარა საკითხებს მოიცავს. ამიტომ Intelcom ჯგუფი გეგმავს, რომ უფრო აქტიურად განახორციელოს ზოგადად ტრეინინგების სისტემა. ერთ-ერთი პირველი ტრეინინგი, რომელსაც ვთავაზობთ მომხმარებლებს, ეს არის ვიდეო სამთვალყურო სისტემის ტრეინინგი, რომელიც იქნება 19 შეხვედრა და 38 საათი. მოიცავს სრულყოფილად მთელი ამ ვიდეო სამთვალყურო სისტემის შესწავლას, როგორც თეორიული, ისევე პრაქტიკული ნაწილი. და სემინარის ბოლოს იქნება ტესტირება და ტესტირების აძლევის შემთხვევაში გაიცემა Univius ოფიციალური სერტიფიკატი. ჩვენს ვებგვერდზე არის განთავსებული ინფორმაცია, სრული ინფორმაცია ტრეინინგის შესახებ, ასევე შეგიძლიათ ეკრანზე არსებული QR კოდი დასკანერებით პირდაპირ გადახვიდეთ ვებგვერდზე და გაეცნოთ აღნიშნულ ტრეინინგს. და ამ ტრეინინგის ღირებულება არის 950 ლარი, თუმცა დღევანდელი ვებინარის დამსწრეთათვის არის სპეციალური შემოთავაზება. დღეს დახვალ თუ გამოთქვათ სურვილს, შეგიძლიათ მოგწეროთ რეგისტრირებული ელექტრონული პოსტა, რომელთაც ვებინარზე დარეგისტრირდით, sale.intelcom.net-ზე და თქვენ მიიღებთ 250 ლარი ამ ფასტაგებს, ამ 700 რაღაც იქნება ამ შემთხვევაში ტრეინინგი. ზოგადად ტრეინინგი გვექნება ორი ტიპის, ანუ იქნება სრულად ოფისში, სადაც ჩატარდება ჩვენ ოფისში და ასევე გეგმავთ ჰიბრიდულ ვერსიას, ანუ 16 შეხვედრა იქნება ჰიბრიდულად, ონლაინ შეხვედრა და 3 შეხვედრა 6 საათი და ტესტირება იქნება უკვე ოფისში, ეს 3 შეხვედრა იქნება ძირითადად პრაქტიკული სამუშაოები და პრაქტიკული დავალებები, ასევე კონფიგურაცია და სხვადასხვა საკითხები. ეს იყო მოკლედ, რაც მინდოდა დღეს ამ ვებინარზე თქვენთვის მომეწოდები ეს ინფორმაცია. ეხლა შეგვიძლია კითხვა-პასუხის რეჟიმში ხელისაწვევის ფუნქცია, როგორც მოგიხსენებათ Zoom-ს და შეგიძლიათ დაინტერესებულმა პირებმა თქვენი კითხვა წარმოადგინოთ და შევეცდებიო გაქცეთ პასუხი.
ასევე ჩატში შეგიძლიათ კითხვები პირდაპირ მოიწეროთ და თქვენ გიპასუხოთ. თუ მე დავსვა პირველ კითხვას მოდი ესე თუ გქონიათ შეხება რამდენიმე თვის განმავლობაში ამ სერიის კამერებთან, ორი სერიის კამერებთან და რა გამოცდილება გაქვთ გქონდათ შეხება მაგ. გიორგის შეგიძლიათ ხელისაწვევის ფუნქცია გამოიყენოთ ან ჩატში ვიწეროთ თუ გაქვთ რამე საკითხი. ბატონო მიკოსკის ისმენ თუ გესმით ჩვენ დიახ ამიკო გისმენთ უწუხაროდ თქვენი ხმა არის ჩატში ხომ არ მოიწერებით აბა რო ვცადოთ რომ რაღაცა ხმა არის ვერ ვახერხებ ჩატში დაფიქსირებასო ჩატი არის გახსნილი ყველასთვის სხვა ბრენდებთან არის შეკითხვა სხვა ბრენდთან თავსებადობაზე რაც გვეტყვით რა თქმა უნდა სხვა ბრენდთან თავსებადობა შესაძლებელი არის ონლი ფუნქციის გამოყენებით როგორც სხვა სერიის კამერებშიც ასევე შეგვიძლია გამოიყენოთ ონლი ფუნქცია ამ შემთხვევაში და სტანდარტულად თუ ის პროფილები რომელიც ონლი პროფილებს გააჩნია თავსებადი იქნება როგორც ჩამწერთან ასევე კამერებთან შეგვიძლია რა თქმა უნდა ამის ინტეგრაცია მოხდეს სრულად. არაფერს. კიდევ ხომ არ არის შეკითხვა, რატომღაც და ერთ-ერთი პირველი ვებინარია და შესაძლოა ვაპატიეთ პატარა ხარვეზები თუ იქნება ტექნიკური. შეგიძლიათ ასევე არის კითხვა-პასუხის მოდული და იქაც დაწეროთ კითხვები პირდაპირ თუ რაც საკითხიც გაინტერესებს. აი მე მგონი ჩატი გაიხს, გავაქტიურე. აბა ნახეთ ჩატში თუ გაქვთ კითხვები, შეგიძლიათ კიდევ ჩატშიც მოგწეროთ. ბატონო. თუ არ არის კითხვები, მაშინ დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მიიღეთ მონაწილეობა და შემდგომში კიდევ უფრო საინტერესო თემები და კიდევ ვფიქრობ, რომ უფრო მრავალფეროვანი იქნება და უფრო შეიძლება უფრო ხშირადაც. ამიტომ შემდგომი გვექნება უკვე როგორც ვთქვი 13 ნოემბერს
მზის ენერგიასთან დაკავშირებით იქნება off-grid სისტემა, ვფიქრობ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხია. სემინარების დაწყებას რაც შეეხება, უკვე ჯგუფი იქმნება, ჯგუფის საკომპლექტება მიმდინარეობს და ვფიქრობ, რომ ნოემბრის განმავლობაში, შესაძლოა უფრო ნოემბრის ბოლოს უკვე დავიწყოთ ტრეინინგის ჩატარება ამ მიმართულებით. დაგვიტოვეთ თქვენ საკონტაქტო გვაქვს და დეტალებზე დაიკავშირდებით ბატონო თენგო. კიდევ ხომ არ არის რამე კითხვები? თუნდაც ტრეინინგთან დაკავშირებით დეტალები. კარგით, მაშინ დავასრულოთ დღევანდელი ვებინარი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი ჩართულობისთვის და ესეთი ინტერესისთვის. და შემდგომ ხალხური ადევნეთ ჩვენს ვებგვერდს, ჩვენს Facebook გვერდს, სადაც იქნება უკვე დეტალური ინფორმაცია. რომელ დღეებში გეგმება ტრეინინგი, დიდი ალბათობით იქნება ეს კვირაში ალბათ 3 დღე, 2 შაბათი, 4 შაბათი პარასკევი, საღამოს 7 საათიდან 9 საათამდე, ან სამშაბათი, 5 შაბათი გააჩნია სხვა ტრეინინგებთან მიმართებაში, როგორ ჩამოყალიბდება ჯგუფი. აი ეს იქნება ტრეინინგები. ისა. კი ბატონო დიახ, გისმენთ? ლევან, დიახ, ერთი შეკითხვა თუ შეიძლება, დიახ, გისმენთ. ადამიანის აღმოჩენად, ადამიანის სილუეტის დადგენაზე ვსაუბრობთ ალბათ ამ შემთხვევაში. დაახლოებით, როგორც ვთქვი, ამ სერიის კამერებში დაახლოებით სადღაც 20 მეტრი არის, ანუ სილუეტი დადგენა გაარჩიოს ეს ადამიანი არის თუ სხვა ობიექტი, ამ სისტემა ავტომატურად დაახლოებით ეს არის 20 მეტრი. სხვა სერიის კამერებში, ან სხვა უნივერსალ რამდენიმე სერიის კამერები, ეს არის ასევე პროსერია მოიცავს და საპროექტო კამერებს, რასაც ეძახიან, იქ შეიძლება უფრო მეტი, მაგრამ სტანდარტულად ძირითადი კამერებში სადღაც 20 მეტრია დაახლოებით კარგი დღის განმავლობაში. ასევე ღამის რეჟიმში, ანუ დაბალი განათების პირობებშიც Eolius სერიის კამერები საკმაოდ უზრუნველყოფენ ამ მანძილზე დეტექციას ადამიანის. გამარჯობა ირაკლი. მადლობა თქვენ, რომ ვიყავით ჩართულები და დეტალურად ტრეინინგთან დაკავშირებით ან ნებისმიერ საკითხზე არ მოგერიდოთ, ჩვენს გაყიდვების ან ტექნიკურ ჯგუფს მოგმართეთ, როცა გნებავთ და თქო უნდა ყველანაირ ინფორმაციას მიიღებთ ჩვენი ვებგვერდზეც მნიშვნელოვანი ინფორმაცია განთავსებული და ასევე შეგიძლიათ მიიღოთ პირდაპირ ტელეფონით თუ მიმოწერით ელექტრონული პოსტით. მადლობა, დაგემშვიდობებით.